Protest უერთდება ბათუმის ევროპის მოედანზე ადამიანები მოპარული არჩევნების გასაპროტესტებლად შეიკრიბნენ, განაცხადეს რომ ცესკოს შედეგები ხალხის ნების გამოხატულება არ არის და ოცნებამ ეს ციფრები ზეწოლითა და შანტაჟით დადო. From Italian story, the president is not a debam, from Tbilisi Kamartuli or Akcia, the Sokala Kepsi Kutaishi, the Igegmaiseti Akcia, Socialur Xelism for Bit Ratsnahe, the Italian Velodi, Telid Rerum, Batumshit, Gamachinabodam, Adamianovich Gupian. Concordo the organization minds from its gag at the events. Magamaset, you are not a dam, it Italian spont and Nura, Ertisati, other channel, Schwitzat, and the Anuexate, Gauk at S, UNTs, Facebook Shade, Magat, records head out, it's at a new art, Magra minds art, but Malopsis Nats, Eliramelit, Police Ramak, the Gomadres, Outsilabelia, 20 Samokalok opposites, that's a pixie of what.